მარტში საქართველოს ეკონომიკა 2.7% ჩემცირდა. ასეთი ეკონომიკური ზრდის წინასწარი მონაცემები, რომელიც დღეს გამოქვეყნდა საქსატის ინფორმაციით, პირველი კვარტლის საშუალო რეალური ზრდა 1.5%-ით განისაზღვრა, რომ სექტორებში შეინიშნებოდა კლება ყველაზე მეტად და სათბი დაფიქსირდა ზრდა. სალომე ცხორიშვილმა მიადევნა თვალი მონაცემებს. სალომე, გამარჯობა, გისმენთ. მოგესალმებით, ბექა. პირველად, ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში საქართველოში ეკონომიკური კლება დაფიქსირდა. ეს არის კორონავირუსის მსოფლიო პანდემიის გავლენა საქართველოს ეკონომიკაზე, რომელიც უკვე რიცხვებშიც გამოიხატა. Და როგორც პროგნოზირებენ, ეს ყველაფერი არ არის აპრილი, ალბათ უფრო მძიმე იქნება, რამდენადაც თუ მარტის პირველ რიცხვებში ეკონომიკური აქტივობა ასე თუ ისე ფიქსირდებოდა, აპრილში პრაქტიკულად ყველაფერი გაჩერებული იყო. გადავდეთ უშუალოდ მარტში დაფიქსირებულ ეკონომიკურ აქტივობაზე. საქსტატის მონაცემები 2020 წლის მარტში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით კლება დაფიქსირდა სასტუმროებისა და რესტორნების მიმართულებაში, ასევე ტრანსპორტის სექტორში. საქსტატის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ტრანსპორტის სფეროში კლება სახმელეთო და ავიამიმართულებით დაწესებულმა შეზღუდვებმა განაპირობა. მარტის მეორე ნახევრიდან რამდენადაც ასწორებდა 1 მარტიდან გამოცხადდა საგანგებო მდგომარეობა, შეწყდა საერთაშორისო რეგულარული რეისები Facebook და სხვადასხვა ტიპის ობიექტების, მათ შორის სასტუმროების, რესტორნების საქმიანობა, რაც რასაკვირველია ნეგატიურ გავლენას მოახდენდა ქვეყნის კონკურენტის მაჩვენებლად. Რაც შეეხება სხვა სექტორებს, მკვეთრი კლება გვაქვს ხელოვნების გართობისა და დასვენების სექტორში, რაც დახურული ეკონომიკის პირობებში პრინციპში გასაკვირი არც არის. კლება ასევე საბიტუმო და საცალო ვაჭრობის მიმართულებით საფინანსო და სადაზღვეო საქმიანობებში, როგორც აქსტატში განმარტავენ, კლება ამ სფეროში განაპირობა ბანკებში საპროცენტო განაკვეთების შემოსავლების კლება. კლება გვაქვს საქართველოსთვის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან საექსპორტო სექტორშიც, როგორიც არის დამამუშავებელი მრეწველობა. 57%-ით არის შემცირებული ფეროს სილიკონ მანგანუმის ექსპორტი. 38%-ით შემცირდა ავტომობილების რეექსპორტიც. შეიძლება ვაჭრობას აქ უპირველეს ყოვლისა აღსანიშნავია ის, რომ შემცირება ძირითადად მოდიოდა სუბუკი ავტომობილების ვაჭრობის ბუმის ხორცების შემცირებაზე. დაახლოებით 38%-ით არის შემცირებული სუბუკი ავტომობილების რეექსპორტი. Ვაჭრობის დარგში ასევე გასათვალისწინებელია ისიც, რომ მაგალითად შემცირდა საბიტუმო ვაჭრობა საწვავით, როგორიცა ბენზინი, დიზელი, ასევე ბუნებრივი გაზი. შემცირდა საცალო ვაჭრობას ასევე ძვირფასეულობით, საყოფაცხოვრებო ტექნიკით, ავეჯი, ტანსაცმელით და ფეხსაცმელით. Რაც შეეხება სექტორებს, სადაც ზრდა დაფიქსირდა 2020 წლის მარტში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით, ზრდა შეინიშნებოდა მშენებლობასა და ინფორმაციასა და კომუნიკაციის სექტორში. საქსტატში აცხადებენ, რომ მშენებლობის სექტორში ზრდა ძირითადად ინფრასტრუქტურულ პროექტებზე მოდის, ანუ იმ სექტორზე, სადაც ფულს სახელმწიფო ხარჯავს. დევიზი დემოცია შეინიშნებოდა მშენებლობის სექტორში ძირითადად, და ეს დისტენცია განაპირობა ინფრასტრუქტურული პროექტების მიმდინარეობამ, განსაკუთრებით ეს შეიძლება ითქვას გზების, ავტობანების, ხიდების და სხვა საინჟინრო მსგავსი საინჟინრო ნაგებობების მშენებლობის მიმართულებით. დამრეშვილ დარგში ზრდა განაპირობა ციფრული ტექნოლოგიებზე მოთხოვნის მოცულობის და შესაბამისად საინფორმაციო და საკომუნიკაციო ტექნოლოგიებით დაკავებული კომპანიების ფონდის მოცულობა გაიზარდა, რაც დარგში დადებით ტენდენციის განაპირობა. მარტში მკვეთრად შემცირდა ახალ რეგისტრირებულ საწარმოთა რაოდენობა. საქსტატის მონაცემებით გასულ თვეში სულ 2426 საწარმო დარეგისტრირდა, რაც 48%-იანი კლებაა. ასეთია ზოგადი მონაცემები მარტში ეკონომიკის ზრდასთან დაკავშირებით. მთავრობა, ეროვნული ბანკი და სავალუტო ფონდი საქართველოში 2020 წელს 4%-იან ეკონომიკურ ვარდნას ელოდებიან. რამდენად გამართლდება ეს პროგნოზები, ამას უკვე მომდევნო თვეებში ვნახავთ. საქსტატი ამ ეტაპზე და ზოგადადაც პროგნოზების გაკეთებისგან თავს. Madlobam, salome, tsvarishvilis, informatsiistvis.